მოგესალმებით პედაგოგში. მადლობი გამოგხსნათ რომ მოგზადით. Შემეცდები რომ პირველ რიგში ვეცადე რომ რაღაც ძალიან მეგობრული გარემო შემექმნა. ამისათვის გადაწყვეტა რომ ტრიბუნების და ესეთი მეტი ოფიციალობის გარეშე შევხვედრი ვიყავით. და რაც შეეხება თემაზე, რომელზეც მე ვისაუბრებ, არ მინდა რომ მხოლოდ მე ვისაუბრობდი და რაღაც მოძღვრება გამომივიდეს, მინდა რომ ყველა ადამიანი ჩაერთოს და მისოთ ასევე კითხვები დებატების ფარგლებში გავმართოთ. უბრალოდ ვისაუბროთ, რა არის სტრესი და რა არის ბედნიერება. ზოგადად ადამიანებში ხდება ესე, რომ სტრესი ეს არის ერთგვარი გამოწვევა, რომელიც ვფიქრობ, რომ გვეხმარება უფრო მეტად ვიყოთ ძლიერები, მეტად შევძლოთ, რომ ვაკონტროლოთ საკუთარი თავი გარკვეულ სიტუაციებში და მიწა გახსენე რომ ეს არის გამოწვევა ცხოვრების მიერ, რასაც უბრალოდ უნდა გავუკლავდე. ფორმულირება როგორც ისეთი, რომ რაღაც სტრესი არის თუ ისე მოვიქცევი, ეს სტრესი გადამიმის და 100%-ით განიკურება, ეს რაღაცა მე პირადად არ მჯერა და არც მგონია, რომ ცხოვრებასა რეალობასთან მიახლოებული არის, ხო? ვიდრე რომ ფორმულირება და წესები მხოლოდ გვეხმარება რაღაც მათემატიკური ამოცანების აღხსნაში. რაც შეეხება ზოგადად ასევე იმ ხაზს და პარალელს ბედნიერების და სტრესის შორის, ეს არის საკუთარ თავთან მუშაობა. როდესაც ადამიანებს ცხოვრების რაღაც გარკვეულ ეტაპზე გვაქვს მომენტი და სიტუაცია, რომ ვართ სტრესში, გვაქვს რაღაცა განსაცდელი და უბრალოდ ვფიქრობთ, რომ აქ რაღაცა თავდება, რაღაცა სრულდება და ეს ძალიან ხშირად ხდება. აქ სწორედ ამ მომენტში ვცდებით. რადგანაც უბრალოდ უნდა შეგვეძლოს საკუთარი თავის რეალიზება. როდესაც ვართ ესეთ სიტუაციაში, იმაზე კი არ უნდა ვფიქრობდეთ და მიზეზებს კი არ უნდა ვეძებდეთ, რომ რატო და გვემართა, სად შევცდით, ან მსგავსი რაღაცები. უბრალოდ უნდა ვფიქროთ, ყველგან თქვა პოზიტივი და პოზიტიური დამოკიდებულება, მაგრამ ზოგადად უნდა ვცდილობდეთ, რომ საკუთარი თავის რეალიზება მოვახდინოთ. ანუ არ უნდა ვფიქრობდეთ, ზოგადად ვფიქრობთ ყოველთვის სტრესის მიზეზებზე და ნეგატიურ საკითხებზე, რომელიც ვიდრე იმაზე, როგორ შეიძლება შეფასებას მომწარავ ბედნიერება. მე მიუხედავად იმისა, რომ 19 წელს ვარ, ხშირად მქონია ცხოვრებაში ისეთი მომენტები, როდესაც მიფიქრია, რომ რაღაცა თავდება, რაღაცა სრულდება. მაგრამ ამ დროს ყველაზე კარგი არის, როდესაც ხარ საზოგადოებაში, როდესაც აქტიურად ხარ ჩართული რაღაცის გაკეთებაში. დღესდღეობით საზოგადოებაში არის თქონი ისეთი, რომ არ შეიძლება ეხლა რომ ყველა მუშაობდეთ, ყველას რაღაცა საკუთარი საქმე გქონდეს, მაგრამ ეს საზოგადოებრივი აქტიურობა უბრალოდ არ გულისხმობს, რაღაც ოფიციალური სამსახური უნდა გქონდეს, რაღაც ოფიციალურად უნდა იყოს დატვირთული, ან უბრალოდ აკეთე რაღაც, რაც მოგცემს სიამოვნებას, რაც მოგანიჭებს საკუთარი თავის რეალიზების გრძნობას. ჩემი ეს პროფესია არის ეს. ზოგადად ასევე ძალიან მოქმედებს გარემო, მეგობრები, ის საზოგადოება, სადაც ჩვენ უშუალოდ ვუტრიალებთ და უშუალოდ ყოველდღიური რუტინული შეხება გვაქვს. სწორედ ესეთი არის, ანუ არსებობს კვლევარები, ტარდება ძალიან ბევრი ექსპერიმენტები, კეთდება ვიდეო მასალები, რაც გულისხმობს, ანუ რაც უშუალოდ არის ორიენტირებული იმ კვლევებზე, თუ რა ხდება, რა იწვევს სტრესი, ეს იქნება მხოლოდ ფიზიოლოგიური და ფსიქოლოგიური და პრობლემებს არ იწვევს, ხო? ანუ ამ დროს ორგანიზმში მიმდინარეობს ძალიან დიდი ნეგატიური ენერგიები მოდის. უბრალოდ უნდა ვცდილობდეთ, რომ ამ ყველაფერს ჩავხმამდეთ და ვეძებოთ საკუთარი ადგილი საზოგადოებაში, ვეძებოთ საკუთარი შეცდომები, მაგრამ რაც შეეხება 100%-ით თუ ამას გავაკეთების სტრესი არ მიქნებს, ეს ჩემი აზრით სიცრუეებს არის ახერხება ზოგადად. მაგრამ როდესაც შევძლებთ, რომ ვაკეთოთ რაიმე სასარგებლო, ამ შემთხვევაში ყველაფერი შესაძლებელი არის. უბრალოდ მეტად უნდა ვიყოთ დაკავებულები რაღაც საქმის კეთებაში. ერთ-ერთმა კვლევარებმა ჩაატარეს კალიფორნიის უნივერსიტეტში ესეთი ექსპერიმენტი, ქალბატონები ჩართეს ამ ექსპერიმენტში, რომლებიც იმყოფებოდნენ სტრესულ გამარჯვებაში. მათი აზრი გაიყო, ადამიანები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ არაფერი არ ეშველებოდათ და უარყოფითად იყვნენ თავის და თავის მდგომარეობის განწყობილები და ქალბატონები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ყველაფერი არის შესაძლებელი.
ექსპერიმენტი შემდგომში მდგომარეობდა, სწორედ ქალბატონი მიწას წაიყვანეთ მეცნიერებთან დამკვიდრებიდან ექსპერიმენტების ორგანიზატორების სიამოვნების ცენტრში, სადაც უნდა გააკეთებინათ მოდი გაახალგებდა და რაღაც სტიმული უნდა მიეცათ. მათი აზრი ექსპერიმენტში შემოწმებული ქალბატონების აზრი გაიყო ერთი ფიქრობდა რომ ეს არ დაიხმარებოდა არაფერში და მეორე კიდევ უფრო კარგად ამ ექსპერიმენტის დადებითად იყო განწყობილი დიახ და შემდეგ ექსპერიმენტი მდგომარეობდა იმაში რომ სურათები გადაუხეს მაგრამ როდესაც თმა გაუკეთეს მაცხოვრებელს შეუცვალეს და ისინი გახდნენ პროფესიონალები ფოტოებზე ეს არც ვარცხნილობა ჩადა მხოლოდ იყო სახე მიმიკებით და გადაღებული მიმიკებში იყო ისეთი რაღაც რომ ზუსტად იმანდარის ადამიანები რომლებიც ფიქრობდნენ რომ ყველაფერი კარგი იქნებოდა ეს გადმოტანილი იყო თვითონ ფოტოსურათზე რა თუმცა იმ ფოტოში საერთოდ არ ჩანდა ეს არც ვარცხნილობა არც რაც გაიკეთეს რა არაფერი არ იყო ფოტოზე ასახული სწორედ ეს არის თვით რეალიზება უნდა მოახდინათ უნდა გჯეროდეს საკუთარი თავს ზოგადად ადამიანებს ახასიათებთ რომ რაღაცა ყველაფრის მიმართულია პესიმისტურად განწყობილები ხო რაღაც რომ მოხდება აი რაღაც რომ თავდება ყოველთვის თქვა ის რაც შემიშალა რატო შემიშალა ამაზე უკვე იმდენად ვფიქრობთ რომ რაღაცები გვიბარება ანუ ის შეგრძნებები და ის გრძნობები თვითონ უნდა დამიმახსოვროთ და ჩვენში უნდა იყოს მუდმივად ხო ამ ყველაფერს ვკარგავთ აი თუ დააკვირდებით ყოველთვის რაღაცა დადებითი უნდა დავაფიქსიროთ და დავიჭიროთ გონებაში. ყოველთვის როდესაც რაღაცა გაგახდება და როდესაც რაღაცა გადაწყვეტ შედეგამდე მივყვებით, ხო? სწორედ მე ვფიქრდებით, რომ რატომ ხდა ისე, რატო შემიშალა, ის სულელი ვიყავი, ხელ წარსულში დავუბრუნდე. ამაზე ფიქრი არის, უბრალოდ უაზრობა. არ არის ეს შედეგის მომცემი. უბრალოდ ვცდილობთ, რომ ბედნიერება ვიყავთ საკუთარ თავში. თუ მე ესე გავაკეთებ და იმას თუ ისე გამოვიდე და მე ბედნიერების ძალიან სისულელი არის, უბრალოდ არაფერში არ დაგეხმარება. ძალიან ბევრი და ისეთი ბევრი ექსპერიმენტი არის შეტანებული და ბევრი დაუწერიათ ხო სტრესის გაწევაზე და უბრალოდ პრაქტიკის გარდა თუ შესაკუთარ თავზე არ გამოცადეს ყველაფერი ხო ძალიან რთული არის რომ სხვისი მაგალითით მიხვდე ანუ რას გააკეთებ და როგორ გააკეთებ და ის შეიძლება გავაკეთო ფოტოები გადაუღეს როგორც ვიცი, ანუ სამუშტო სადაც წაიყვანე. ჯერ გადაუღეს უყურეს საფოტო ანუ მარტო საკუთარ ვიზუალს და შემდეგ გადაუღეს რაღაც ანუ მაგიაჟის შემდეგ რაღაც რაღაცას იქნება და შემდეგ გადაუღეს. და ურთიერთ შედარების თვითონ თავის საფრთხე სურათი ანახეს და თვითონ თავის საფრთხე სურათი მიყვნენ რა განსხვავება იყო პირველ მდგომარეობასა და საბოლოო მდგომარეობას შორის. თქვენ რა აზრის გაქვთ ამ ექსპერიმენტზე? ანუ სულელია ჩემი აზრით. რას ვფიქრობ იმაზე რომ საკუთარი თავის დაცინება იმაში რომ ყველაფერი კარგი იქნება და რაღაცები რაღაც რეაქციები შეიძლება დადებითად მოქმედებს ამ ყველაფერს არა ყოველ მარიხებ ანუ ჯერ უნდა იმუშაო საკუთარ თავთან ჩემი აზრით. რომ პირველ რიგში შენ თავში უნდა იყოს ძალა რომ შეეძლო ის სტრესის დაძლევა იქნება თუ რაღაც უარყოფითი სკანდალა შენთან ასე ვთქვი. მე რამ დანარჩენზე მე რომ რატო და ის ვთქვა იმას ხალხი რატო არ მოვეძე. შეიძლება ჩემთვის პირიქით რომ ეძებო რომ გამოვსწორდე ეს ოდესმეობა. უნდა არა თქო ეგრეც არის მაგრამ როდესაც იმას იმ სიტუაციის იმ მდგომარეობას ეს შენ თავში შეცდომა რომ მეორედ არის დაუშვა. ან დაფამია რომ შეცდომები და სწავლობი. ეს შეცდომა შენ თავში ვერ იპოვე. იმას კიდევ გაიმეორე და კიდევ ვინან. და ეს ძალიან ხმძლები მიმდინარეობს მაგაზე რა არის. ხმძლება, სამმარი ხოლმე აღნიშნული. უნდა იპოვო ჯერი შეცდომა და ნამოფრა ის უნდა იპოვო შენ თავში. გქონია ისეთი მომენტები, სადაც ისე დაგიშვია ის შეცდომა? რომ მიფიქრია, ვცდილობ რომ არ დავუშვება და რაც 100% კი. ანუ უცებ ანუ რაღაც კონტაქტები აუცილებლად ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საზოგადოებას. ასე
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საზოგადოებას, სადაც ჩვენ თვითონ ვტრიალებ. ძალიან გვეხმარება განსხვავებული ფენის, განსხვავებული ასაკის ადამიანებთან ურთიერთობა. ეს იქნება ეხლა ზოგადად ყველა თანატოლოგიის ხედავთ, ხო? ძალიან კარგი არის, როდესაც ყავს შენს უმცროსი და შენზე ბევრად უფროსი მეგობარი, იმიტომ რომ არ იცი რა სიტუაციაში ვისი აზრი უფრო გამოგადგება. ყველა და ასევე კიდევ არის, რომ ჩიკაგოს უნივერსიტეტში ჩაატარეს ესეთი ექსპერიმენტი, რომ და დასკვნა მიიღეს იმისა, რომ რაც უფრო ხანში შესული ადამიანი აჩენს ბავშვს, ის უფრო დიდხანს სოციალურ ამ რას ნიშნავს ეს, იმიტომ რომ როდესაც ბავშვს ზრდის, მას უშუალო შეხება აქვს, მასზე ბევრად ახალგაზრდა ადამიანებთან, მასზე ბევრად პატარებთან და ეს ყველაფერი ერთგვარად აძლევს სტიმულს, აძლევს იმის ენერგიას, რომ აი სულ იმთან როდესაც ახალ სიცოცხლეს ხედავ და რაღაცა უფრო მეტი სტიმული გაქვს, როდესაც ასაკში ხარ და ასევე მე მაგალითად ჩემი პირად გამოსვლიდან და პირად შემთხვევიდან რომ ვიყავ მაგალითი მე მყავს ჩემზე 50 წლის მეგობარი, ქალბატონი მარიამი, რომელთანაც 3 წელია რაც მეგობრობ. როდესაც ვამოქმნ ის მას 70 წლის და მე მდიარ მეგობართან, ყოველს უკვირს, მაგრამ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს არის ქალბატონი, რომელიც ყოველთვის ყველაფერში რომის მეტის უბრალოდ მაქვს. და ყოველთვის ვიცი, რომ რაღაც სიტუაციებში ყოველთვის გვერდში დამედგება და დამეხმარება. როდესაც ის მჭირდება რჩება, უბრალოდ რაღაცის გადაწყვეტილება, ის მიიღება მიჭირს. ამიტომ ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ უფრო მეტად იზრდები, უფრო მეტად იცი ყველა ადამიანის რაღაცნაირი დამოკიდებულება გარკვეულ თემებთან დაკავშირებით, ხო? ეხლა მე არ უსმენად, თუნდაც მუსიკაზე ავიღოთ, ხო? არ უსმენად როკს, მაგრამ ყავს მეგობრები, რომლებიც უსმენენ როკს, არ კლუბებში, მაგრამ ყავს მეგობრები, რომლებიც დადიან და მათგან უფრო მეც ვგებულობ, ხო? ყველა თემასთან დაკავშირებით უნდა გქონდეს შეხება მაგის საერთოდ. ასევე რაც შემიძლია გითხრათ სტრესზე და მის დაძლევაზე, ეს არის ის, რომ უნდა ვიყოთ საკუთარ თავში თავდაჯერებულები. არ უნდა გქონდეს ინიციატივის, რაიმე ახლის წარმოქმნის შიში, რაღაცა საკუთარი აზრის დაფიქსირების, არ უნდა გქონდეს გარკვეულ საზოგადოებაში კომპლექსები, რომლებიც ხელთ გვიშლის იმისთვის, რომ საკუთარი თავი წარმოვაჩინოთ. ამ დროს, როდესაც ეს არ შეგიძლია, როდესაც უბრალოდ ვერაკეთებ, ვიკეტები, ბევრ რამეზე ვფიქრობ და სულ გაქვს, რომ აი რატო არ შეგვიძლია უბრალოდ საკუთარ თავთან არ გვაქვს იმდენი ურთიერთობა, რამდენიც როდესაც ხებს ეთნიკურებას უფრო მეტ დროს ვთხოვთ, უბრალოდ რაც შეცდომებზე უფრო მეტ დროს ვკარგავთ. მოხდა აი ზუსტად ის მინდა, რომ გითხრა შედარებით წენა მითხარი, რომ თუ არ ვიპოვე მოხდა შევიშვათ, იმიტომ რომ ესე არაფერი არ გამოვა. უხმავდები უფრო მეტად ფიქრობ მასზე და უფრო მეტ თუ რაღაცა ესე ფიქრობ აუცილებლად ისე იფიქრებ. მაგრამ როდესაც სხვა რაღაცაზე გადაერთვები, ხო? ამ შემთხვევაში უფრო მარტივად შეძლებ, რომ საკუთარ თავს დააჯერებ, რომ რაღაცა შეიძლება გადავახო, რაღაცაზე შეიძლება კი შეგვეშალა, მაგრამ ამ ყველაფერს მივხედოთ. ერთი კარგი მეთოდი ვიცი ბოდიში რომ გაწყვეტი. როდესაც რაღაც სიტუაციას განიცდი, ხო, ეს ძალიან კარგებს. შენთვის პრობლემებია და შენ რაღაც აგრესიას იწვევს. ესეთი ექსპერიმენტიდან შევუტარო შენ თავს სხვადასხვა მოქმედებს ოქმედაც რამე პროცესით და შეგვიძლია დაჭდეს საკის წინ და საკუთარ თავს უყურო. ხუთები, ცოტა დიანეტიკურია. ძალიან მაგარია რა. ბანკის ეფექტი. შეგვიძლია ამ პირველად რაღაცა ალბათ აგრესიულად მოყოლით, გაიგე, რომ აი ამ შეგაწუხა, რატო შეგაწუხა, რა გჭირს, ვინ გინდა რომ სცემოს იყვაზე და ასე შემდეგ. ამას მოხდა მეორე, გაიმეორეთ მესამე, მეოთხე, მეშვიდე, მეცხრე და ეს პრობლემა შენთვის გახდება არაფერი რა. საერთოდ. ძალიან სერიოზული ტაქტიკაა რა. საკის ეფექტი და ხმის ეფექტი. ბანკის ეფექტია მაგას. ეგრეთ შეგვიძლია კიდე არის პროფესიონალი, რომელიც ამას გესაუბრება, მაგრამ ჩემი აზრით ესეთი რაღაცის გაკეთების დროს არ არის საჭირო მეორე ადამიანი. შეგვიძლია საკუთარ თავთან იდეა აკეთო, საკის წინ თუ შეგვიძლია საკის წინაც არ აკეთო. დააზე და რო დაგეთო. შეგვიძლია იდეო კიდეც ამას. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ რაღაც პრობლემა წარმოიჩება ადამიანში, ხო? პრობლემიდან ყოველთვის შეიძლება არ იყოს რაღაც კარგი, დადებითი, ეს არის არასეულს უარყოფითი, რომელსაც საკუთარი თავის პატარა რაღაც დადებითი ნაწილი არ გააჩნდეს, რაც შეიძლება არ გამოიყენო აწმყოშიც და მომავალშიც რა.
ერთი და იგივე პრობლემის დაშვება არ ხდება. ეს ხდება ინდივიდუალურად. შეიძლება ეს იყოს ერთი ისეთი რაღაც პრობლემა, რაც უკავშირდება ერთ პიროვნებას, ამ დაუშვათ პირობითად ავადმყოფ ურთიერთობაში და იგივე შეცდომა დაუშვა ისევ იმ ადამიანმა. ხდება, მაგრამ ეს არ იქნება იგივეობა, იქნება აბსოლუტურად განსხვავებული. იცი რა არის, უბრალოდ ადამიანები ნაკლებ დროს უთმობენ საკუთარ თავს. აი მარიამმა სწორედ თქვა, რომ ადამიანი არ ფიქრობს. აი რატომ აქვს კომპლექსი, რატო არ შეუძლია რაღაცის გაკეთება, რატო არ შეუძლია რომ წარმატებული იყოს, რატო არ შეუძლია რომ დიდარი იყოს, რატო არ შეუძლია რომ და აი იცი რა სიტყვას ეს ყველაფერი, რომ სხვების მიმართ აგრესიის. შენ ხარ წარმატებული და მე შენ მშულს. ეს უკვე აგრესია ხო ხდება. და საერთოდ ეს აგრესიები იმდენად უკვე ცვალებადია და ერთმანეთში ესე იკვეთება ხდები, რომ ყველა ჩვენთან ახლა ძირითადად საქართველოში ხო ძალიან ბევრი პრობლემური ქვეყანა არსებობს და ესეთი დანერვოზებული ქვეყანაა და საქართველო. იმიტომ რომ ყველა აი რაღაც ჩაკეტილი დაგრის, ყველა ერთმანეთს ცუც ფიქრობს და აი რაღაც შუბისა და ბოგვის მომენტები აქვს, რაც თითოეულ ადამიანს ვამბობს რა. აი ხა სიტყვაზე ამბობს ტელევიზორს რა. ტელევიზორს ინფორმაციას გადმოსცემს. თუ შუბი ჩაკეტება, ვერ მოვისმენთ ხო, ვერ მოვისმენთ ამ ინფორმაციას. სამაგიეროდ ეს ინფორმაცია არსებობს. რადგან ვერ ვისმენთ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ინფორმაცია არ არსებობს. რეალურად კავშირი ამ ადამიანის ტვინით და გონებით შეიქმნა მობილური ტელეფონი. მესიჯი სამჩენელზე მოვა არსებობს. თუ ტელეფონი გამოდგე, ეს მესიჯი მაინც არსებობს. უხილავად არსებობს. ხდები და ტვინსების ფუნქციაა კიდე ეს უხილავი სხივები, ენერგიები, ინფორმაციები აბსოლუტურად ყველაფერი აღიქვას რა. შეგვიძლია ჩემი ფიქრი გამიგზავნო შეიძლება რამე, რაც შეიძლება შენზე ცუდად მოქმედებდეს, ამ პირიქით, რაც პოზიტიურად განეცხადა ასე შემდეგ. ამიტომ ეს თავი არის კომუნიკაცია ადამიანებს შორის, ანუ ადამიანებთან ურთიერთობა, მეგობრული სიტუაციები და აი ესეთი სემინარები თუ ერთი არ 1000 უნდა იყოს, ხდები? ესეთი საუბრები არა მარტო ის რომ ერთი ადამიანი ხსნით ეს რაღაც სიტუაციას, რაც მე ჩვენ შეიძლება სასარგებლო იყოს და გამოდიდებით რა. ერთმანეთს შეგვიძლია მოუყვეთ ისეთი რაღაცები, რაც განსხვავდება. აი თუ ერთმანეთს ამოსვან თუ ხო, მაგაზე მითი ზუსტად ვისაუბროთ. ეს იქნება მეგობრებთან და მადლობა ჩემთვის. აი სწორედ მაგაზე მინდა ვისაუბრო ადამიანებთან და საზოგადოებასთან კომპლექსი, გამხსნელობა, საუბრით ან რაღაც ისესაც არ მოგწონს, ამის დამალო, ამის რაღაცნაირად რომ ეხლა გამოვიდეთ სუდად, ანუ სასისულელი არის რა, როდესაც რაღაცა არ მოგწონს, გამოხატა ეს პროტესტი, გამოხატა ეს შენი ემოცია, ემოციების ჩახშობა და ზოგადად სწორედ მეტი არაფერი არ არის სტრესი, ემოციების ჩახშობა, რაღაც გრძნობების, ემოციური ხარ არ არის ეს. ეს ყველასთვის მისაღები არის, პირიქით ძალიან კარგი არის, როდესაც ადამიანი არის ემოციური, რაღაცას გამოხატავს, რაღაცას მეტად არ გრძნობიარე და აღიქვამს, ეს ძალიან კარგი არის, ხო? სადღაც ზოგადად ემოციას ცუდი კონტექსტში იყენებენ ზოგადად ადამიანები. რაც ემოციურად გეგუობს, რაღაც სუბსევდიანი არის და რაღაც ყველას გონია რომ ეს ემოციური არის. არა, ბედი როდესაც ბედნიერი ხარ და ამის ემოციები გამოხატავ, ეს ყველაზე დადებითი ენერგია არის. ასევე რაც შეიძლება ითქვას რომ საკუთარ თავთან სიყვარული და საკუთარი თავის თავდაჯერებულობა ეს მარტივეს ჩემი აზრით მარტივესი არის, იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის ვფარობთ და ვიყენებთ სწორედ სიტყვას ისე ვიცი როგორც საკუთარ თავს და საკუთარ თავს ისე კარგად ვიცი და ვიღაცას ვადარებ ხო? აი და ჩემს მეგობარს ყავს და ისე ვიცი როგორც საკუთარ ეს არის ძალიან სისულელი, როდესაც ადამიანი გადება არ შეიძლება რომ თანთაყოლილი იქონდეს საკუთარი თავის ცნობა, იმიტომ რომ ადამიანი ჩვენ ადამიანები ვითარდებით, ხო ყოველდღიურად ვითარდებით. საკუთარი თავის შესწავლა ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ამოცანა არის, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი არსებობს, რომელმაც არ იცის რა სიტუაციაში როგორ მოიქცევა, რას გააკეთებს. სწორედ ეს არის საკუთარი თავის შეცნობა და საკუთარ თავთან დამწუნება, იმისი რომ ყველაფერი არის შესაძლებელი. სწორედ ამ შემთხვევაში შეიძლება რომ რაღაცები გადაალახოთ. ჩარლი ჩაპლინის სიტყვები არის, რომ როდესაც საკუთარი თავი შევიყვარე, დავანებე ყველაფერს ცუდს, რაც მაწუხებს, დავანებე ცუდისა და ის, რაც ჩემში ნეგატიურ ემოციას იწვევს, ყველაფერს თავი დავანებე და სწორედ მაშინ ვხვდი, რომ ეს არის ცხოვრება, ეს არის საკუთარი თავის სიყვარული და ეს არის საკუთარი თავის ფასი. ასევე ზოგადად ადამიანები, როდესაც საკუთარი თავის თავდაჯერებულობა არ გააჩნიათ, იყენებენ ისეთ სიტყვებს, რომლის ან მაღალ ფარდობად საუბრობენ.
ეს ერთგვარი კომპლექსი არის, ეს არ გვიგონოს, რომ რაღაც არ მოითხოვოთ, როდესაც ხშირად ადამიანი, უმეტეს შემთხვევაში ადამიანები მაღალ სიტყვებს იყენებენ, რომ ეს არის განათლების ან სხვა რაიმე მიზნით, ეს უბრალოდ არის საკუთარი თავის კომპლექსი, რომ დავხაროთ რაღაც სისუსტეები ჩვენში. ხშირად ხდება ხოლმე, ვიყენებთ გვესმის ისეთი სიტყვები ადამიანებისგან, რომელიც საერთოდ კონტექსტიდან არის ამოვარდნილი და უბრალოდ რაღაცის დაფარვას ვსიუთ. ეს ერთგვარად ძალიან კარგი არის, როდესაც რაღაცნაირად კონკრეტულ სიტუაციაში ვინირებით, მაგრამ თქვი ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ცუდი არის. ეს კითხვა ხომ მაშინ გამიჭირეთ, გასწრებით ეგზამენს რა, ანდროიდის ამბინ არა უშავდა. აკაც თუ ხარ. ეგ გავივლი ეს ამოჭერეთ. ანუ შევიდით. შეგარი შევა შეგაცხებათ. მარსო ბოდი შეფარი. ეხლა ეს სტრესია. ეხლა მაინტერესებს და როდესაც რაღაც გვაწუხებს და ტკივა თუ წარმოვიდგენია, როგორი ფორმის არის, რა ზომის შეიძლება იყოს, სად შეიძლება რომ ყველაზე მეტად ტკიოდეს. ანუ ყველა ადამიანის მოსაზრება, თუ ოდესმე წარმოვიდგენია, როდესაც რაღაცა ძალიან გვაწუხებს და ხო ვფიქრობ, რომ ყოველთვის ვიფიქრია ხო ამ მდგომარეობაზე, აი მაგალითად სადაც შეცდომის არ ვიპოვე, მანამდე არ მოვეშვები და ყოველთვის ვფიქრებ, აი მაინტერესებს თუ ვიფიქრია, როგორი შეიძლება იყოს შენი სტრესი წარმოსახვაში. შენი წარმოსახვაში. რა ფორმის შეიძლება იყოს? როგორი სად შეიძლება ყველაზე მეტად გტკიოდეს გულის არეში, მუცლის არეში? ყველა თუ გიფიქრიოდეს მე ამაზე, წარმოდგენაში გაქვს როგორი შეიძლება იყოს შენი სტრესის მიზეზი? რაღაც ხანია რომ ან ფორმად რაღაცა და ითქოს რაღაცა გახჩევს ამ რაღაცა რომ გახჩევს ესე კი არა აი არ კონსოს ხელებს და ან მე მქონია წარმოსახვაში. ფერების გასაგებ შეგვიძლია აი ეს პრაქტიკა რომ ხატო. ხო, მაგაზე შემდეგ გადავალ. შავი რა, ეფექტებზე საუბრობთ რა. მაინტერესებს. ანუ თქვენ ეფექტს კიდე დავამატებთ სანამ მაგაზე გადავალთ. ანუ გამოგითხვა ჩაარტარეს სხვადასხვა ასაკში, მე მგონი კოლორადოს მომებელაც არ ვიცი რა მისუს ამერიკაში ეს იყო. ჩაარტარეს გამოგითხვა სხვადასხვა ასაკში, ანუ ჯერ განსაუბრეს პატარა და დიდი ასაკის მქონე ერთმანეთის ადამიანები, ჯერ ნაცნობები, როიცულენ ერთმანეთის პრობლემები, ანუ გაილაპარაკენ ეს პრობლემა კი ეს ანუ არჩევა მისცა, მერე საერთოდ უცხო ადამიანები, ერთმანეთთან უცხო ადამიანები და საბოლოოდ დასკვნა ის ესეთი რომ სრულიად უცხო ადამიანი უფრო კარგ რჩევას გაძლევს ციგონებაზე, იმიტომ რომ შენზე ასე რომ ვთქვა, ხალხი გული არ შეესტივა, უფრო ცივად და სწორად განიხილავს შენს პრობლემებს, ვიდრე ეს ვიღაცა ნაცნობი ახლობელი ან კარგი კია, მაგრამ კი, რა თქმა უნდა და ხშირად მე პირადად ძალიან ხშირად მქონია ის ისე რომ განაიმტო რომ ვიღაცა საუკეთესო მეგობარს არ ვენდობი, ან რაღაც უბრალოდ გჭირდება რომ ანუ არ გინდა რომ უბრალოდ სხვა ნახო. გინდა რომ საკუთარი მეგობრისგან კი არ უცხო თვალისგან იმ ადამიანისგან ვისაც შენი სიტუაცია არის მის მიიღო კი მაგაში მაგარი ხარ. მაგრამ მე ჩემს კითხოს დავუკვირდები და მაშინ ესეც ხოლმე ჩემს უჩვენებდი ერთ შავს ერთის რომელიც შეიძლება ასეულად გადააკეთო და შენზე დამოკიდებული პრიუს კაპიტულ იყოს. მარია თქვა ხო არ გქენ სტრესი არ გქონია თქვენ დაგოჩას. ხო, ძალიან კარგი. ეხლა რაც შეეხება ზუსტად ხალხს და ემოციის გამოხატვას, მე თავიდან როგორც კი დავიწყე საუბარი, მე ვთქვი რომ შეიძლება არ მუშაობდე უბრალოდ და ხოლმე და სწავლობდი ან რაღაც ფიზიკურ აქტივობებით არ იყო დადვირთული, მაგრამ ან უბრალოდ დახატვაც არ იცოდი. მე მაგალითად ხატვის ინჭი საერთოდ არ მაქვს, მაგრამ როდესაც მაქვს ესეთი სიტუაცია და უბრალოდაც მქონია, ყოველთვის მიცდია რომ უბრალოდ ფერები ამერია ერთმანეთში გუაშებით ან უბრალოდ რაღაც კუბიკები დამეხოთ. ეს ერთგვარად ძალიან უშუალოდ იმიტომ რომ შენ თვითონ ცდილობ რომ რაღაცა შექმნა, რაღაცა გააკეთო. და გონია რომ ეს ყველაფერი თუ მოინდომებს ყოველ შემთხვევაში ადამიანი ყველაფერი შესაძლებელი არის, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გაბედნიერებს თუ შენ ეს არ გინებთ, რომ ბედნიერება არ არის პროდუქტი, რომელსაც დათქვამდა რაღაცნაირად ფორმულირებით მიხვალ მისკენ. ვისაც რაც შეეხება ცხოვრებაში უბრალოდ
რთული არის ჩემი უაზრუარი ზოგადად როდესაც არ იცი ისი გაკეთება კიდე არ იცი რისთვის შეიძლება რომ მიცხო არ გაქვს მიზანი როდესაც მიზანი გექნება და როდესაც რაღაცას დაისახავ ხო შეიძლება ის არ იყოს რომ აი 10 წლის მერე ამას გავაკეთებ და მინისტრი მინდა ვიყო არა შეიძლება ერთი დღის მიზანი იყოს რომ მიზანი იქონოს რომ აი ხვალ მინდა რომ ეს გავაკეთო ხო ესე იგი რაღაცისთვის მიიწევ წინ ხო რაღაცას გაკეთება გსურს როდესაც შენ ფსიქოლოგიურად გადართული ხარ ზუსტად ამაზე ცხოვრების მიზანზე ზუსტად იმაზე რომ იყო უფრო კარგი იყო გააკეთო უფრო მეტი ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ ნეგატიურ საკითხებზე საფიქრებად ძალიან ცოტა დრო დაგვრჩეს ხო მაგრამ როგორც ესეთი სტრესი ვფიქრობ რომ ცოტა დოზე რა თქმა უნდა კარგი არის იმიტომ რომ უნდა მივიღოთ გამოწვევა და ცხოვრებაში რაც გვიწევს და რაც რომელიც გვაყენებს ბრძოლის ფაქტის ქვეშ უკეთ ყველაფერი კარგი არის. ჩემი დღევანდელი საუბარი დასრულებულია. თუ რაიმე კითხვები გაქვთ შეგიძლიათ დამისვათ. პირველ რიგში დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პირველი ლექცია. მე თვითონაც საპატარა ვარ, 19 წლის ვარ და ვეცადე რაღაც გარემო შემიძლია ისეთი რომ დაძაბულება ყოფილიყო, მაგრამ მე მაინც იქიდან გამომდინარე რომ პირველი იყო ცოტა იყოს ინერვიული, რითიც ბოდიშს გიხდით და გისურვებთ წარმატებას და ასევე ვისურვებდი რომ ნაკლები სტრესი არსებობდეს ჩვენს ასაკში.